და ეს რას ნიშნავს? ეს ყველაფერი ცხადებად ნების სულის განგება, ნებათა აღქმის ჭეშმარიტება, კარი ღვთაების ზეციერება, სულის დიდება, ცოდნა ნათება, ის ხომ მთებიდან მოედინება, ეს ხომ ნათელია და კითხვა, ქვათანი ანის მცნობიერება, აგახსნილია კარი სულისა, კარი ზეგების სულთა აღქმისა, ცნებათა ანის ზეზიარება, ნათელ-კითხვანი სულთა სმინება და თვით იხილე ნებათა აღქმა, ცოდნის მდინარე მოედინება, აღმერთებისა იათა განჟა, ქვათანი წიგნი აქ იწერება, ეს ხომ კარია სულის ნათების, ცნობითი აღქმის ზეზიარების, ღვთაების ანის, ზესულის განჯის, სულთა სმინების, მცნობიერების, თვითმეორება სულის ნათება, ნათელგებანი ზესულის აღქმა არ დასრულდება, ქვათან კითხვანი ნებათა ხმანი აღესრულება და თვით ნაწარნის მცნობიერება, ის თქვენ გჭირდებათ როგორც არასდროს, ეს დრო დადგება ასე იქნება, სმენათა ნება აღესრულება, ეს ღვთის კარნახნის სულიერება, აღქმითი სკოლა ზეგახსნილია, თქვენთვის ნათება სულიერება, კვლავ მეორება ნებათ დიდება, ქვათანი წიგნი ზე ერთადერთი აღქმის განგების, სულიერნება ნება ღმერთისა თვითაღსრულება და დრო დადგება ასე იქნება, ისე ვისა ვარ და გეტყვი ამას, აქ იწერება ქვათანი გება, ვიფლო ისევის თვითაღსრულება, ქვათან სმინების მზიარებელი, ქვათან სმინების გამდიდებელი, მე ვარ ისევის, ანი და ჰოე ღვთიური აღქმა ზეციერების, ეს ხომ ცხადების სულის განგება, ღმერთმა თხოვნანი ჩვენი ისმინა ნათელგანგების მცნობიერება ზესიყვარული კვლავ იწერება, ეს ხომ ცხადება უფლის ღვთაება, ნებათა აღქმის ჭეშმარიტება, ეს ნათელია იათ კითხვანი, ქვად იწერება ქვათან წმინება, ეს ხომ ნათელის ჭეშმარიტება, ზიაღსრულების ზე ღვთაების.